პრემიერ-მინისტრის ინიციატივას, რომელიც უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის მიწის საკუთრებაში გადაცემას ეხება, საქართველოში მცხოვრები ინდოელი ფერმერები ეხმაურებიან. ისინი ბიძინა ივანიშვილის განცხადებას დადებითად აფასებენ და აცხადებენ, რომ საკუთარი საქმიანობით ისინი საქართველოს ეკონომიკის გაძლიერებაში შეიტანენ წვლილს, თუმცა იმასაც დასდენენ, რომ მოსავლის რეალიზაცია უჭირთ. ვიზა პრობლემა. Too much problem. ვიზებზე დიდი პრობლემა გვექნება, სამთვიანი გვაქვს და იძულებული ხვდებით, რომ მივატოვოთ საქმე და ქვეყნიდან გავიდეთ. ამის გამო ჩვენ მუშაობა ძალიან გვიჭირს. პროდუქტს თითქმის ვერ ვასაღებთ, მაგალითად სიმინდის მოსავალი მაქვს და სადაღარ წავიღეთ ნორი თბილისი, უამრავ მაღაზიაში მივიტანე, მაგრამ ჩვენს პროდუქტს არ ამიყიდულებს, არ ვიცით რა ვქნათ. ეს გადაწყვეტილება ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია და ძალიან გახარებულები ვართ. ინდოეთში ბევსურს ქართული მიწების შეძენა, მარა უკვე პრობლემა ექნებოდათ. კანადაში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ინგლისში ბევრი ინდოელი ცხოვრობს, ისინი ბევრს მუშაობენ და დიდ ფულს შოულობენ. მათი ეკონომიკაც ვითარდება. თუ ინდოელები საქართველოშიც აქტიურად აიწყებენ ბიზნესს, დარწმუნებული ვარ, ეს თქვენს ეკონომიკაზეც დადებითად აისახება.